სავსე დარბაზი და ანთებული ეკრანი. ეს ბოლნისის კინოთეატრია, სადაც მრავალი წლის შემდეგ მაყურებლისთვის კარი კვლავ გაიღო. ღორი ასე ერქვა ქართველი რეჟისორის გიგალი კლიკაცისა დებიუტო მხატვრულ ფილმს, რომლის ჩვენებაც ბოლნისის კინოთეატრის მხარდამჭერი ჩვენებების ფარგლებში მოეწყო. ფილმი გადაღებულია ნამდვილ ამბავზე დაყრდნობით და უცხო სოფელში, ძევლად აყვანილ ბიჭზე გვიამბობს. საქართველოში ესეთი რამე არ მოხდა რა, ალბათ დიდი ხანია, ბევრი წლის მერე გაიხსნა, აღდგენას იწყებს ბოლნისის კინოთეატრი და ამით ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მიხარია და ასევე ბედნიერი ვარ, რომ ჩემი ფილმი არჩიეს ამ გახსნის პირველი საღამოსთვის. შეიძლება დაფინანსება არ აქვთ ამ ადამიანებს, ვინც ეს კინოთეატრი დაასუფთავა, მოაწყო, აღადგინა, მაგრამ აქვთ იდეა და იდეა უფრო ძლიერია ვიდრე ფული და ჩემ ფილმში პირიქით ხდება ყველაფერი ფულთან არის დაკავშირებული. ძალიან საინტერესო დღე იყო და ვუსურვებდი ბოლნის ხშირად ყოფილიყოს მსგავსი რამ, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად ახალი სიტყვა დაიწერა დიდი ხნის შემდეგ და ყველა ახალგაზრდებისთვის დღეს შევხედეთ დარბაზსაც მგონი, ყველა ახალგაზრდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი აქტივობები და კიდევ ერთხელ ვუსურვებ ბევრჯერ განმეორებული იყოს მსგავსი და წარმატებები ბოლნისის კინოთეატრს. შედგა დღევანდელი დღე შეიძლება ყოს ამ ადამიანების წყალობით, ამ ჯგუფების წყალობით, ვინც ჩაერთო პროცესში და კიდევ ერთხელ გამოხატავ მადლიერებას ყოლას მიმართ, იმიტომ რომ ერთი და ორი ადამიანის ინიციატივით ამ ხელა საქმეს ვერ შევეჭიდებოდით და ვერც დღევანდელ დღემდე ვერ მივიდოდით. ეს მხოლოდ და მხოლოდ ერთ-ერთი პირველი რიგითი ნაბიჯი არის და ეს ნაბიჯი არის მასტიმულირებელიც ეს შედეგიც იმისთვის, რომ ორმაგი ენერგიით საომალოდ გავაგრძელოთ იმ მიზნისკენ სიარული, რაც არის საბოლოო, ის რომ კინოთეატრის რეაბილიტაცია მოხდეს, კინოთეატრს დაუბრუნდეს არა მარტო თავისი ძველი ფუნქცია, არამედ შეიძინოს ახალი ფუნქციები. შენობაში ფილმის ჩვენებამდე დიდი სამუშაოები ჩატარდა. დასუფთავდა შიდა და გარე სივრცეები. ახალგაზრდები უფუნქციო დარჩენილი კინოთეატრისთვის ახალი სიცოცხლის დასაბრუნებლად ძალღონეს არიშურებენ და ასე ცდილობენ ბოლნისში დიდ ეკრანზე კინოს დაბრუნებას.